შემოდგომის დადგომასთან ერთად ხშირია ვირუსული ინფექციების გამოვლენა. გრიპი, პარაგრიპი, ნოროვირუსი და ადენოვირუსი მწვავე რესპირატიული დაავადებებია, რომელსაც ტემპერატურა, ხველება, კელის ტკივილი და ზოგადი სისუსტე ახასიათებს. დაავადების გამოვლენის შემთხვევაში რეკომენდირებულია ექიმთან დროული ვიზიტი. ამ პერიოდისთვის სხვადასხვა მწვავე ვირუსული ინფექციებია მოსალოდნელი. ჯერჯერობით არ არის ბევრი შემოსევა ვირუსებისა, მაგრამ ამ პერიოდის გამოყენება შეიძლება იმ ხრივ, რომ ტარდება გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, რომელიც ჩვეულებრივ კალენდარში, საერთო კალენდარში არ შედის, მაგრამ შემოტანილი არის კომერციული ესა ვაქცინა, რომელიც ამ პერიოდის დამახასიათებელ ვირუსზე მოქმედებს კარგად. ამიტომ ურჩევ მშობლებს მოიყვანონ ბავშვები, იმიტომ რომ ეს გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია უნდა ჩატარდეს ერთი თვით ადრე მაინც, რომ ჩამოყალიბდეს მყარი იმუნიტეტი.